ორ შაბათს 19 საათზე რადიო ფორტუნა განახლებული ფორმატით წარმოგიდგენთ გადაცემას წარმატების ფორმულა გვანცა ლაღიძესთან ერთად მოისმინეთ ბიზნესმენების წარმატების ისტორია ენდეთ ცნობილი მარკეტოლოგების და პიარის სპეციალისტების გამოცდილებას მიიღეთ რეკომენდაცია ადამიანებისგან რომლებიც თვითონ ქმნიან წარმატების ფორმულას ყოველ ორ შაბათს 19 საათზე განახლებული ფორმატით წარმატების ფორმულა გვანცა ლაღიძესთან ერთად დიახ, რა თქმა უნდა, გადაცემა წარმატების ფორმულა ზუსტად 18 საათი 5 წუთი შესრულდა საქართველოსში არაჩვეულებრივი რესპონდენტიც უკვე სტუდიაშია, როგორც ყოველთვის წარმატებაზე ორიენტირებით ცხადია მორიგი ფორმულა და საინტერესო დიალოგი ქალთან დღეს, ეს უნდა აღნიშნოთ აუცილებლად, წარმატებულ საქმიან ქალთან ერთად გილოცავთ და მის ვინაობას მონაცემები გვაცნობს გვანცავარ ლაღიძე უსმენთ და უყურებთ გადაცემას წარმატების ფორმულა საღამომშვიდობის. მონაცემები აქტიური და პოზიტიური რესპონდენტის აკადემიური არჩევანი მარკეტინგის მიმართულებით იწყება კავკასიის უნივერსიტეტში საქმეზე ორიენტირიკი საბანკო სექტორით. სამწლიანი სამუშაო გამოცდილების მანძილზე საგადასახადო მომსახურების სექტორში მსუყე გამოცდილება დააგროვა სხვადასხვა წამყვან ბანკში. საკმაოდ მსუყე გამოცდილება, ამაზეც გავამახვილებთ ყურადღებას. 2011 წელს კი უკვე დამფუძნებლად გვევლინება და არსებს ერთ-ერთ პირველ ქართულ ონლაინ მაღაზიას. ბოლო ორი წლის განმავლობაში Wolt-ის გენერალური მენეჯერია და მისი ხელმძღვანელობა კრეატიულ მიგნებებს მომხმარებელზე ორიენტირებს, გუნდური პრინციპით მუშაობას და სერვისის გაუმჯობესებას ითვლის. მისი მთავარი პრინციპი ცვლილებების მიმართ უშიშრად და მედგრად ყოფნა. გამოწვევები კი საკუთარი თავის ზრდის შესაძლებლობა ცხადია. სწორედ აი ამ შესაძლებლობებს გავშლით ახლა და მივიღებთ მნიშვნელოვან რჩევებს მისგან. თავისუფალი დრო იშვიათად აქვს თუმცა ნაყოფიერი ოჯახთან ერთად უვლის მცენარეებს, რომელიც ძალიან უყვარს და ეთერს გარეთ საუბრობდით ახლა სწორედ ამ მცენარეებზე, რომელიც გადამწვანებულია მის საცხოვრებელ ადგილას. სეირნობს ორი ძაღლის თანხლებით, კვლავ არის შენარჩუნებული ორი ძაღლი. Wolt-ის გენერალური მენეჯერი ნატალია ხიზანიშვილი წარმატების ფორმულას ქმნის. ყველას აქვს წარმატების ფორმულა. ნატალია, მოგესალმები კიდევ ერთხელ, უღრმესი მადლობა უკვე ეთერში მობრძანებისთვის. გილოცავ ქალთა საერთაშორისო დღეს. ძალიან დიდი მადლობა, გილოცავ ასევე და ვულოცავ რადიომსმენელებს ქალთა საერთაშორისო დღეს და მადლობა მოწვევისთვის და ესეთი ძალიან გულთბილი და საინტერესო წარდგენისთვის. წარმოუდგენელია სხვანაირად შეგხვდეთ, ჩვენ გვქონია გადაკვეთის წერტილები სხვადასხვა მიმართულებით და ყოველთვის ასეთი ენერგიული მზესავით გოგოათქო ყოველთვის ვამბობ, იმიტომ რომ საქმეში ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ეს ენერგეტიკა, რომელიც თან და გაქვს. მადლობა ამ ენერგეტიკის მოტანისთვის უკვე რადიო ფორტუნა სტუდიაში. წარმატების ფორმულა უნდა შევქმნათ ერთად და დავიწყოთ მადლობით და მოლოცვა უკვე რა თქმა უნდა გავისისხორცეთ, შევისისხორცეთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელსაც. მიულოცეთ რამდენად კომფორტულად ხარ ჩვენ სტუდიაში, ის გითხარი სანაცვლოდ. ძალიან კომფორტული გარემოა და განსა შე ყოველთვის ქმნია ენერგიას და მოდიხარ იმის და მივხედავთ რა ამინდი არის. ცოტა თითოვლიანი, მაინც რაღაცა პოზიტიური და ესეთი მზიანი გარემოა. მაინც გვიხარია ყველაფერი, რა თქმა უნდა, ყველა ამინდს აქვს თავის ხიბლი, ამამინცაც აქვს თავის ხიბლი და შეიძლება ხიბლით გამოვიყენოთ დღეს და ძალიან מחარებს სწორედ იმ დიალოგის საწყისი, რომელსაც ახლა ვაპირებთ. Fuck up night-ის ეპიზოდი უნდა გავიხსენო პირველ რიგში, სადაც აქტიურად მიიღე მონაწილეობა და ძალიან მინდა სწორედ ეს მიმართულება გაუზიაროთ ჩვენს მსმენელს. რა იყო ის წარუმატებლობა? Fuck up night-ის არსიც სწორედ ეს არის, წარუმატებლობაზე დაფუძნებული წარმატება, რომელიც გვაძლევს მუხტს და რა თქმა უნდა იმ შედეგს, რომელიც დღეს უკვე გვეამაყება. რა მოგცათ ის мотиваცია, რომელი იყო ის მარცხი, რომელიც განიცადეთ თქვენი საკმაოდ ნაყოფიერი სამუშაო და წარმატებული გზის განმავლობაში. ნებისმიერ წარმატება არასდროს წარმატებობის გარეშე, ანუ ეს არის ციკლი, რომელიც აუცილებელია ყველა ადამიანმა, განსაკუთრებით მენეჯერმა გამოიაროს, რომ თავის ტყავზე გამოსადოს ის როგორია ცირთულების გადალახვა. ჩემ პირველი და ერთ-ერთი ყველაზე ესეთ საინტერესო მარცხი რაც იყო ის, რომ როდესაც იწყებ სტარტაპს, უნდა მოემზადო იმისთვის, რომ ის ძალიან სწრაფად გაიზრდება. და ამ ზრდას ფეხის ტემპი უნდა აუწყო და თუ ტემპი ვერ აუწყე, ნუ გაგასწრებს ხომ, ან შენ გაასწრებ. აქედან გამომდინარე, უნდა იყო მზად ყველაფრისთვის, რაც შეიძლება ამას მოყვეს. ეს ისტორია იყო ის, რომ დავიწყეთ ონლაინ მაღაზია 2011 წელს, როდესაც იყო ძალიან ესეთი საწყის ეტაპზე, ანუ ინტერნეტ ვაჭრობა, ონლაინ მაღაზიას მოყვა ფიზიკური მაღაზიაც, იმიტომ რომ ონლაინ არ იყო იმ
იმდენი გაყიდვები ამ ფიზიკურ მაღაზიას მივხვდით რომ ძალიან კარგად მიდიოდა ყველაფერი და ძალიან სწრაფად დაიწყეთ განვითარება. იმდენი სწრაფად დაიწყეთ განვითარება რომ ამას ჭირდებოდა რა თქმა უნდა შესაბამისი ფინანსები, ანუ გავხსენით ერთ თვეში ორი ახალი მაღაზია, მესამეს გახსნის გეგმაც ჰქონდა, თუმცა ძალიან ბევრი რამე ვერ გავთვალეთ იმისთვის რომ მაღაზიას ჭირდებოდა შესაბამისი სავაჭრო ანუ სტოკი და ჭირდებოდა ინვესტიცია და ჭირდებოდა რაღაცა პერიოდი და აი ამ სწრაფმაზრდამ შეგვაფერხა იმაში რომ უკვე არსებული არის საკმარისი რესურსი იმ მომენტში და მოგვიწია ესეთი რთული გადაწყვეტილების მიღება და მაღაზიის დახურვა, თუმცა ამან ძალიან ბევრი გამოცდილება მოგვიტანა მეც და ჩემს პარტნიორსაც იმაში რომ ყოველთვის უნდა იყოს თუ გინდა რაღაცა გაზარდო, უნდა გქონდეს შესაბამისი რესურსი, ანუ ესე მარტო სწრაფად ყველაფერი გააკეთო, საკმაოდ რთულია. ამიტომ ნებისმიერ საქმიანობაში ძალიან დიდად უნდა დაეყრდნო შენს პარტნიორებს, შენს თანამშრომლებს, გუნდს და ანუ აი ეს ძლიერი უნდა წახვიდე და მარტო ძალიან გაგიჭირდება. ანუ ეს გამოცდილება მივიღე და ამას ყოველთვის ვიყენებ და ჩემთვის არის ძალიან დიდი მოტივაცია. ახლა უკვე ჩვენთვის. ძალიან მნიშვნელოვანია წარუმატებლობაზე დაფუძნებული მოტივაცია, რომელიც შემდეგ აუცილებლად წარმატებად იქცევა და შესაძლებლობად ეს აუცილებლად უნდა გვეთქვა თქვენთან ერთად. დღეს Wolt-ის გენერალური მენეჯერი ხართ ნატალია, საერთაშორისო კომპანია, რომელიც საქართველოშიც პოპულარულია და ეს ძალიან სწრაფად მოხდა ძლიერი გუნდის და მენეჯმენტის წყალობით, ეს აუცილებლად უნდა აღინიშნოს. დღეს რა ეტაპზე ხართ? ვიცით რომ საინტერესო ექსკლუზივიც გაქვთ, რომელიც ძალიან ბევრს ჩვენს მსმენელს გაუხარდება, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ეს მიმართულება ყველასთვის საჭიროა, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ და თანაც რაც უფრო ბევრი იქნება და რაც უფრო დიდი დროის მით უკეთესი. რა საქმიანობთ, რა სიახლეები გაქვთ დღეს? ძალიან აქტიურად იზრდება და ვითარდება ზოგადად ჩვენი სფერო, ვითარდება და იცვლება ზოგადად მისიერ სახე. ადრე ვიყავით მხოლოდ საკვების მიტანის მიმართულებით, თუმცა მოვლენებმა დაგვანახა, რომ საჭიროა მომხმარებლებს აქვთ სხვადასხვა მოთხოვნები და დავიწყეთ იმაზე ფიქრი პირველ რიგში, რა დასჭირდება მომხმარებელს. აქედან გამომდინარე დავამატეთ როგორც სუპერმარკეტები, ასევე აფთიაქები, ყვავილები, შოკოლადები, ასე ძალიან ბევრი მიმართულებით თავის მოვლის საშუალებები, მაგალითად რომელიც ძალიან აქტუალურია და ზოგადად დღეს განსაკუთრებული აქტივობა შეინიშნება, ხო? დღეს ძალიან ძალიან დიდი აქტივობა არის ყვავილებზე, შოკოლადებზე, ტკბილეულზე და ასე შემდეგ და თავის მოვლის საშუალებებზე, რა თქმა უნდა. და აქედან გამომდინარე მოთხოვნა რა თქმა უნდა არის მზარდი, იმიტომ რომ დღეს ჩვენი მომსახურება გახდა უფრო და უფრო მეტად ყოველდღიურობის ნაწილი, რადგან აღარ არის ეს რაღაც ფუფუნების საგანია, ყველა სჭირდება და გადავწყვიტეთ და რამოდემე კვირა უკვე სატესტო რეჟიმში გადავედით 24 საათიან მომსახურებაზე, ანუ აი ეს ექსკლუზივი. ეს ის ექსკლუზივია ზუსტად, რომლის გახმოვანებაც ძალიან მიხარია თქვენს ეთერში და 24 საათის განმავლობაში თბილისში შესაძლებელია მომსახურებით სარგებლობა. ეს არის აფთიაქიდან მიტანა სუპერმარკეტიდან, ასევე არიან ღამის საათებში მომუშავე რესტორნებიც და ანუ საჭიროების მიხედვით მაქსიმალურად ზრდით ახლა ასორტიმენტს იმას, რაც ღამის საათებში არის მომხმარებლებისთვის ხელმისაწვდომი და ვაგროვებთ მომხმარებლებისგან იმ სურვილებს, რომ კიდე უფრო მეტად გავაუმჯობესოთ ის არჩევანი, რაც ღამის საათებში გააჩნია მომხმარებელს. ნატალია, აქტიურია მომხმარებელი 24 საათის განმავლობაში და მითუმეტეს ღამის საათებში საინტერესოა? არის რა თქმა უნდა უფრო აქტიური ღამის საათები და უფრო პასიური ღამის საათები, დაახლოებით ღამის 5 საათამდე, ან დილის 5 საათამდე საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობს შეკვეთები და შემდეგ 8 საათიდან არის შუალედი, როდესაც შედარებით პასიურია მომხმარებელი, რა თქმა უნდა ეს არის ძალიან ცოტი გვიანი ადრეული დილა, თუმცა 8 საათიდან ისევ აქტიურად მიდის შეკვეთების მიტანის პროცესი. ანუ დღეს Wolt-ი 24 საათის განმავლობაში მოგვემსახურება და მომხმარებელიც აქტიურობს. საინტერესოა, რამდენად ბევრი რესტორანია ჩართული თანამშრომლობაში 24 საათიდან? 24 საათის განმავლობაში შედარებით უფრო ხელმისაწვდომობა ნაკლებია ობიექტების მხრიდან, თუმცა ზუსტად ამაზე ვმუშაობთ, რომ მაქსიმალურად გავზარდოთ ასორტიმენტი. დღეს ბიზნესისთვის ხელშემწყობი გარემოა. ბიზნესისთვის ზოგადად სხვადასხვა ბიზნესს აქვს
ყველანაირი სირთულე, რა თქმა უნდა, არის მიმართულებები, რომლებსაც აქვთ საკმაოდ ბევრი სირთულე. ეს არის ინდუსტრიები, როგორც არის ჰორეკა, იმის მიმართულება, სარესტორნო ბიზნესი და ასე შემდეგ. მათთვის საკმაოდ რთული პერიოდი იყო და რთული პერიოდი გამოიარა. რაც შეეხება ონლაინ პლატფორმას? ონლაინ პლატფორმებისთვის ფიქრობ, იქიდან გამომდინარე, რომ ის ზრდა მომხარებლების კუთხით მზაობა უფრო და უფრო მზარდია. ზოგადად სიახლის და ახლის დაწყება უფრო მარტივია. ანუ ონლაინ სივრცეში დღეს ყველაზე კარგი დროა, რომ ნებისმიერი სერვისი გადავიტანოთ, ნებისმიერი თუნდაც ესეთი არა ონლაინ სივრცეში მომუშავე კომპანია ონლაინ დაიწყოს მომსახურება, რადგან რეალურად დღეს ეს არის მზარდი და ამ მიმართულებით ყველა ბიზნესმა უნდა განავითაროს თავისი მიმართულება. ნატალია, გამოწვევებს როგორ უმკლავდებით საინტერესოა ასეთი მნიშვნელოვანი საინტერესო გუნდი, საინტერესო მენეჯმენტით და კრიზის მენეჯმენტზე მინდა ყურადღება გამომახვილო, რომელიც არც თუ ისე კარგად არის შეხორცებული სხვადასხვა კომპანიაში. კარგი იქნება თუ უფრო მეტად ვიქნებით ჩართულები ამ მიმართულების განვითარებაზე. საინტერესოა კომპანიაში თქვენთან რა ხდება კრიზისის დროს. უცაბედი მოულოდნელი პრობლემა. კრიზისის დროს ყველაზე მნიშვნელოვანი არის სტრაფი რეაგირება, ხომ? ანუ ეს არის ფაქტიურად მომზადება, ანუ მთელი გუნდი ეტაპობრივად, რა თქმა უნდა, ჩვენც ჰქონდა ძალიან ბევრი სირთულეები, რაც გამოვიარეთ, იმიტომ რომ იყო პერიოდი, როგორც გახსოვთ, როდესაც რეგულაციები დღიდან დღემდე, კვირიდან კვირამდე იცვლებოდა და ამან აი ამ სტრაფმა ადაპტაციის უნარმა მოგვიყვანა იმ მდგომარეობამდე, რომ რამოდენიმეჯერ გაიზარდა ჩვენი სერვისი, სტრაფად მოვახდინეთ პარტნიორი კურიერების დამატება და ეს არის ასობით და ათასობით პარტნიორის დამატება და 10-ობით ახალი თანამშრომლის აყვანა საკმაოდ ისეთი ეფექტურად პატარა გუნდში და ალბათ ადაპტაციის უნარი არის ყველაზე მთავარი და დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მთელი გუნდი იყოს მზად და ნებისმიერ დროს უცებ შეცვალოს, აი 180 გრადუსით, 360 გრადუსით შეიცვალოს მათი ყოველდღიურობა და ახალი რაღაცების კეთება დაიწყო და ეს გაგვიკეთებია და ვისწავლეთ. საკმაოდ რთულია, ვერ დავართ, ვერ ვიტყვი, რომ მარტივია ცვლილებების ესე სტრაფად შესიხორცება კომპანიაში, თუმცა შესაძლებელია და აი ესე პატარა გუნდი ახსენეთ, ნატალია, მოხედით აქამდე, პატარა გუნდით დაიწყეთ, ეს იყო 7 თუ 8 კაცი ზუსტად. 8 ადამიანი და ახლა უკვე 80-მდე ადამიანია გაერთიანებული კომპანიაში. ეს რისი დამსახურებაა? ზოგადად ჩვენ ვფთვლით, რომ ვართ ძალიან ეფექტური გუნდი. ბევრად გაცილებით ესეთი დიდ მასშტაბებს საკმაოდ ეფექტური გუნდით ვმართავთ და ყოველთვის ვზომავთ ამ გუნდის ეფექტურობას. ანუ ვზომავთ სხვადასხვა მიმართულების რამდენად ეფექტურად ვმართავთ იმ არსებული რესურსით. კვლევებს ვატარებთ შიდა, ვზომავთ ყოველთვიურად, ვთქვათ, რაღაცა სხვადასხვა KPI-ის მიხედვით, რომელი გუნდი როგორი ეფექტურობით მუშაობს. და ეს იმის დამსახურებაა, რომ ზოგადად ჩვენი მიმართულება არის ძალიან მზარდი და ამ გუნდის დიდი ნაწილი პანდემიამდე შემოგვიერთდა და ახლობით ნახევარი პანდემიამდე ისედაც იყო ჩვენი გუნდის წევრი, თუმცა რა თქმა უნდა პანდემიურმა რეალობამ დააჩქარა რამოდენიმე თვით ზრდა. ჩვენ გასული წლის გეგმებს რამოდენიმე თვით გადავასწარით ცოტა ადრე. თუმცა კი, ანუ ზოგადად ინდუსტრია იზრდება და შესაბამისად ბევრად მარტივია თვითონ მომხმარებლამდე მიიტანოს შენი სერვისი. ადრე თუ უფრო მეტი რესურსი გჭირდებოდა მაგალითად მარკეტინგში, დღეს ამ მიმართულებით უფრო გამარტივებულია, მაგრამ კონკურენციაც იზრდება. აქედან გამომდინარე მომხმარებლები საკმაოდ მაღალი დონის სერვისს შეეჩვენენ, რაც ძალიან შესაძლებელია და ეხლა კომპანიები ერთმანეთს უკვე ხარისხით კონკურირებენ და არა მხოლოდ იმით ვინას თავაზობს მომხმარებელს. ეს არის ჯანსაღი კონკურენცია და ეს არის აუცილებელი ბაზარზე, რომ მივიღოთ შედეგი. საინტერესოა ეს smart გუნდი არაჩვეულებრივ ხელმძღვანელთან ერთად რას გეგმავს სამომავლოდ? სამომავლოდ ყველაზე მთავარი გეგმა რაც გვაქვს, ეს არის დღეს არსებული ყველაზე დიდი პრობლემის, ჩვენთვის ყველაზე დიდი პრობლემა, ეს არის საცობები, ამ მიმართულებით გვაქვს რაღაც ეფექტური გადალაგების გეგმა. რა საინტერესოა, ეს პრობლემა ყოველთვის დგას დღის წესრიგში. დიახ, ძალიან ჩვენთვის ძალიან რთულია, რადგან ჩვენ მიგვაქვს ესეთი პროდუქტი, რომელიც მომხმარებლამდე 30 წუთის თლიანად 30 წუთი უნდა მივიდეს, ანუ დაახლოებით 10-15 წუთი უნდა იყოს გზაში, მაქსიმუმ 10-15 წუთი უნდა იყოს გზაში. რაც საცობია, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ძალიან გვიფერხებს და ვეძებთ გზებს, როგორ შეიძლება უფრო ეფექტურად ვატაროთ საკვები განსაკუთრებით.
გვაქვს რაღაც გეგმები, რაღაც სტრატეგიები, როგორ შეიძლება ეს პრობლემა უფრო ეფექტურად აღმოფხვრათ, თუმცა საკმაოდ ისეთი რთული და ესეთი ძიროვანი პრობლემაა. გარდა ამისა, კიდევ სხვა ქალაქების ათვისებასაც გეგმავთ ალბათ, ხო? დიახ, მუდმივად უყურებთ სხვა ქალაქებს. დღეს გეგმაში გვაქვს რუსთავი, ასევე უყურებთ სხვადასხვა ქალაქებსაც, შედარებით პატარა ქალაქებსაც და ჯერჯერობით ესეც ვამუშავებთ ამ გეგმებს. გამოწევათ რა დარჩა თქვენთვის პირადად საინტერესო ნატალიამ სუყესამუშაო გამოცდილების ფონზე, მრავალწლიანი აქტივობის ფონზე და ყოველთვის ესეთი ენერგიული ხართ ყველა საქმეში, რაც უკვე შედეგის მომტანია. სათხედავთ თავს კიდევ მომავალში რა არის გამოწევა? გამოწევები საკმაოდ ბევრი გვაქვს. ყოველდღიურად ჩვენი დილა თენდება ახალი გამოწევებით. თქვენი გამოწევა საინტერესო პირადად? პირადი გამოწევა დღეს მე სადაც ვარ და რასაც ვაკეთებ, ჩემთვის არის აი ყოველს დიდი კომფორტის და ყოველზე დიდი ფსიქიკურის მომტანი, იმიტომ რომ ამის კეთება მსიამოვნებს. ეს ძალიან რთულია ზოგადად მიაღწიო ამ მომენტს, როდესაც ხვდები რომ რასაქმიანობითაც ხარ დაკავებული, ეს არის რაღაცა შენი და ძალიან მომწონს ზოგადად ტექნოლოგიების მიმართულება და ჩემ თავსაც ზოგადად ტექნოლოგიების მენეჯმენტში ვხედავ სამომავლოდაც. თუმცა ჯერჯერობით და ალბათ ბევრი წელი Wolt-ის ერთგული ვიქნები, ეს მაქვს ნამდვილად დაგეგმილი. თანაც Wolt-ი უკვე 24 საათიანი გახდა. 3 წლის წინ, ზუსტად 3 წლის წინ იხსენებს საინტერესო მომენტებს ჰელსინკში, სადაც ორი რამის გამო ამახსოვრდება ძალიან კარგად 8 მარტი, ეს არის ბურგერების რიგი, რომელზეც თავად მოყვება რატომ, და ის არაჩვეულებრივი კონტრაქტი, რომლითაც დღემდე ამაყობს და ძალიან მნიშვნელოვან სამუშაო არეალს წარმატების გზაზე აყენებს. ძალიან საინტერესოა, რატომ ხდება ეს, ნატალია? 3 წლის წინ დასახის კონტრაქტი გაფორმდა, რომელიც დღეს ჩვენს გვიამაყება და გვახარებს იმ სიახლეების და იმ აქტიური სამუშაო არეალის გამო, რომელზეც დღეს ვამახვილებთ ყურადღებას. ზუსტად 3 წლის წინ პირველად ჩავედი Wolt-ი არის ფინური კომპანია, სათაობის გვაქვს ჰელსინკში. როდესაც მე დავიწყე Wolt-ში მუშაობა, სულ ვიყავით 150-ზე ნაკლები ადამიანი, 157 ვიყავით, თუ არ ვცდები, და პირველად ჩავედი სათაობიში, შევხვდი Wolt-ის გენერალურ დირექტორს და დამფუძნებლებს და შევთანხმდით, რომ თბილისში იქნებოდა Wolt-ი და ზუსტად ეს იყო, რომ აი ეს დღე, როდესაც გადაწყდა, რომ ნუ მე ხელმძღვანელობდი საქართველოში Wolt-ს. 8 მარტი არის იუბილე. 8 მარტი. დღეს წარმატების ფორმულაში აღნიშნავთ იუბილეს. ესე აღმოჩნდა. ძალიან საინტერესო ეს იყო, რომ ოფისიდან გამოვედი და ერთ-ერთი ძალიან წამყვანი საბურგერეს, ანუ აღარც მახსოვდა რომ ამარტი იყო, ისეთი ემოციურად გახარებული ვიყავი ამ ფაქტით, იმიტომ რომ საინტერესო, ზოგადად მაინტერესებდა ეს სფერო და მით უმეტეს Wolt-ის საქართველოს შემოსვლა ჩემთვის იყო ძალიან ესეთი სასიხარულო ამბავი, იმიტომ რომ საკვების მიტანაც იმ ხარისში, როგორც Wolt-ი ასრულებს საქართველოში იმ მომენტში არისო და აქედან გამომდინარე გამოვედი ქუჩა ში მივსეირნობ და დავინახე ძალიან დიდი რიგი საბურგერესთან, აღმოჩნდა რომ 8 მარტს იყო უფასო ბურგერების აქცია ყველა ქალებისთვის და ძალიან ბევრი ქალბატონები ვიდეოც მაქვს გადაღებული. დადექით რიგში. არა, მე ვეღარ დავდექი, ციოდა. ჩვენთვის ციოდა. ჩვენ თოვდა. ჩვენი ტემპერატურის გათვალისწინებით კი ბატონო, ნამდვილად ციცივე იქნებოდა, თუმცა ძალიან კარგი გასახსენებელია ზუსტად 3 წლის წინანდელი 8 მარტი და დღესაც განსაკუთრებით გილოცავთ მაშინ დღევანდელ დღეს. ეცერს გავრეთ გავიგეთ ძალიან საინტერესო ინფორმაცია და რომ არ გაგვეშღერებინა, გამორიცხული იქნებოდა. მოცეკვავეთ, წარმოგიდგენიათ თავი? ბავშვობაში ვცეკვავდი, ოღონ ძალიან ნიჭიერი არ ყოფილვარ მოცეკვავ. თუმცა ცეკვა დღესაც გიყვართ, ხო? მიყვარს. კი. თანამშრომლებს რათვისების მიხედვით არჩევთ საინტერესოა, ნატალია, როდესაც ასეთ აქტიურ smart გუნდზე ვსაუბრობთ, რომელიც დღეს ყავს Wolt-ს? პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი კომპანიისთვის არის ასეთი კულტურული, ვიყოთ cultural fit, ანუ ამას ქართულად ქვია კულტურულად, ანუ გუნდის რაღაცა ერთსულოვნება, ის თვისებები, რაც არის მაგალითად ადამიანს უნდა უყვარდეს სწავლა, ასევე მისი ცოდნის გაზიარება, ადამიანს უნდა იყოს რაღაც გულითადი ადამიანებს და უფრო აი ამ კრიტერიუმებით ვარჩევთ, იმის გარდა რომ რა თქმა უნდა ხშირ შემთხვევაში დამწყები ადამიანები მოდიან ჩვენთან, ახალი გუნდის წევრები, მხარდაჭერის გუნდი, მაგალითად ბევრი სტუდენტიც მუშაობს, ანუ ეს არის რაღაცა შესვლითი, ანუ პირველადი სამუშაო გამოცდილების მისაღები, პოზიციები ძალიან ბევრი გვაქვს ესეთი და ამ ადამიანებს ვარჩევთ აი ზუსტად იმითი, რომ ან ჩვენი გუნდის ნაწილი უნდა გახდეთ და რა თქმა უნდა დანარჩენი ყველაფრის სწავლა არის შესაძლებელი. აბსოლუტურად გეთანხმები. რაც შეეხება უკვე ბიზნეს პარტნიორს,
აქ რატვისებებს აქცევთ? ბიზნეს პარტნიორების მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია ნდობა, ერთმანეთის ნდობა, ღია ურთიერთობა, ну ისე რომ ძალიან გახსნილად ვუხსნით, გახსნილად ვართ პარტნიორებთან, ძალიან გულწრფელები საქმეში და ზუსტად ის რომ ერთმანეთს პატივი უნდაცეთ და ცემთ აი რაღაც ისეთი ძალიან ისეთი დამოკიდებული გვაქვს პატივისცემა, გვაქვს ურთიერთპატივისცემა პარტნიორებთან. მუშაობის განმავლობაში და ზოგადად სხვადასხვა გამოცდილების მანძილზე ყოველთვის აღმოაჩენთ ხოლმე საკუთარ თავში რაღაც ახალ თვისებას. საინტერესოა თქვენ რა თვისება აღმოაჩინეთ როგორც ხელმძღვანელმა საკუთარ თავში, დადებითი თვისება, რომელსაც მიაღწიეთ სწორედ ამ შრომით. მე ვფიქრობ, რომ გადაწყვეტილების სწრაფად მიღების უნარი, რომელიც აღმოაჩინე, რა თქმა უნდა, განვავითარე უფრო ვიტყოდი ამ პერიოდში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია სწრაფად მიიღო რაღაც გადაწყვეტილებები და ამ გადაწყვეტილების მიღება არ დაქხიოს უკან და არ გააჩეროს და ამიტომ აი ეს იყო ის მომენტი, რომ აი დღეს მაგალითად ფერს რომ მეკითხებენ, ან ეს ჯობია თუ ეს ძალიან მარტივად ვიღებ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ უკვე მაქვს რაღაც ეს ტრენინგი გავლილი. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ეს ტრენინგი გავლილი ჩვენი შემდეგი ბლოკისთვის, იმიტომ რომ ბლიც კითხვების დროა, სტრაფი კითხვა პასუხის რეჟიმი მზად ხართ გადაცემაში წარმატების ფორმულა ბლიც კითხვების. ზადორ. ნატალია ხიზანიშვილი ბლიც კითხვებში. ბლიც კითხვები. მაშა, ასე Wolt-ის სლოგანი? არ გვაქვს სლოგანი. მოდი ახლა მოვიფიქროთ. ყველაზე სწრაფი გაზიარ ბედნიერების გაზიარება. ფრაზა, რომელსაც ყველაზე ხშირად ამბობ სამსახურში. ალბათ ბევრი ასეთი. სტრაფად იქაც სტრაფად. კი, სტრაფად, რა თქმა უნდა, ჩვენი მუდმივი ისე არ მახსენდება რაღაც ისეთი ხშირად რომ ამბობდე და ვიმეორებდე. გავიქეცით. სულ რაღაც მიბრბივარ. სულ სისტრაფაზია დაფუძნებული ყველა ფრაზა. აზრი, რომელიც ახლა გებადებათ? აზრი მიხარია ზოგადად რაღაცა დადებითი განწყობა მაქვს ახლა ამ მომენტში და პოზიტივი. რა კარგი. ეს აზრი მაქვს ხოლმე. ეს ჩემთვის ყველაზე სასიხარულო იყო. თავად თუ ხართ Wolt-ის აქტიური მომხმარებელი? ალბათ ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მომხმარებელი ვარ. განტვირთვის ადგილი თქვენთვის? სახლი. მჰმ, საჩუქარი რომელიც ყველაზე მეტად გახარებთ? ყველაზე მეტად მახარებს საჩუქარი რომელიც ნაფიქრია და არის რაღაცა ისეთი სტანდარტული, ანუ შეიძლება ის იყოს ნახატი, ან რომელიც თქვენთვის არის. აი ჩემი შვილის ნახატი მაგალითად დედას ნახატოს, ეს არის ჩემთვის ყველაზე კარგი საჩუქარი. მიიღეთ დღეს ეს საჩუქარი? მივიღეთ. ყოველდღე ვიღებ. რა კარგია. წიგნი რომელსაც ახლა კითხულობთ? ძალიან საინტერესო წიგნი არის, რომელსაც ხშირად ვიმეორებ და ხშირად ვკითხულობ, ეს არის ბენ ჰოროვიცის Hard Things About Hard Things, ანუ არის რთული რაღაცები რთულ ცხოვრებაზე, ანუ ძირითადად არის ბიზნესზე, როგორ უნდა მართო ბიზნესი განსაკუთრებით რთულ პერიოდში, იმიტომ რომ რთულ პერიოდში არის ის სირთულეები, მაშინ ჩნდება. როდესაც ყველაფერი კარგად მიდის და ყველაფერი მიდის ესე გეგმის მიხედვით, ამ დროს არ არის ესეთი საინტერესო, ხო? და აი რთულ დროს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მენეჯერის ეს გადაწყვეტილებების მიღება, ეს ცოტა შეიძლება რთული გადაწყვეტილებები და მძიმე გადაწყვეტილებების მიღება და ასე შემდეგ. აი არის ეს მენეჯმენტი, რომელსაც ვისაუბრეთ ჩვენ გადაცემის მეორე ბლოკში. თვისება, რომელიც ადამიანში ყველაზე მეტად ხიბლავთ? აქტიური ადამიანები მიყვარს ძალიან, ანუ რომლებიც ძალიან ესეთ ხსხარტები არიან და რა თქმა უნდა გულწრფელობა არის ძალიან. რას არ აპატიებთ ახლობელ ადამიანს? ძალიან რთულია, ზოგადად მიყვარს პატიება და ბევრ რაღაცას ვაპატიებ, ალბათ სამშობლოს ღალას ვერ ვაპატიებ, ვერავის. ნატალია, გადაცემის სახელწოდება რომელსაც სტუმრობთ? წარმატების ფორმულა. ეს ჩამშრალი კითხვა, ხათაშის სხვაგან ფიქრობ და ამ დროს გადაცემის სახელწოდებას გთხოვენ. რას დახატავდით გადაცემაში წარმატების ფორმულა? ბუნებას, ისევ გამწვანებულს და ისევ აყვავებულს და ისევ რა თქმა უნდა განვითარებაზე ორიენტირებულს, როგორიც ხართ საქმეში და ცხოვრებაში. არა ჩაულებრივად დაძლიეთ ბლიც კითხვები, ნატალია, უმეტესი მადლობა. მაშას, ნატალია ხიზანიშვილი კლავ ჩვენთან არის, გვიმძიმს მისი გაშვება სტუდიიდან, მაგრამ პირობას დავიტოვებთ, რომ ის აუცილებლად ხშირი სტუმარი იქნება რადიო ფორტუნას. ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეები და ექსკლუზივები უკვე გავნებიურდით თქვენგან ექსკლუზივები და შესაბამისად ვითხოვთ სიახლეებზე ორიენტირს. და ბოლო ბლოკი რეზ
რეზუმირება გადაცემაში წარმატების ფორმულა ის მთავარი თვისებები, რომელიც უნდა გამოიმუშაოს ადამიანმა იმისთვის, რომ ნებისმიერ სფეროში იყოს წარმატებული. თქვენს მაგალითზე. შრომის მოყვარეობა. მუდმივად განვითარებაზე ფიქრი და არ უნდა ვიფიქროთ რაღაცა მხოლოდ ერთ პრობლემებმა არ უნდა გაგვაჩეროს. ყველას აქვს სირთულეები კარიერაშიც, ცხოვრებაშიც და უნდა გადალახო დატო ის უკან და წინ იყურო მუდმივად. ეს არის ის სამი თვისება ალბათ, რაც საქმიანობაში ძალიან ყოველს გამოადგება. წინ ვიყურებით, რა თქმა უნდა, აუცილებლად თქვენთან ერთად ძალიან გვახარებს თქვენი წარმატების გზაც და ის აქტივობაც, ის სისხარტე, რომელიც თქვენს ძალიან ხიბლავთ, ჩვენს არ ვართ გამონაკლისები და გისურვებთ წარმატებას. კიდევ ერთხელ გილოცავთ ორმაგად დღევანდელ დღეს. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და საინტერესო საუბრისთვის. გილოცავთ. დიდი მადლობა. ეს იყო ნატალია ხიზანიშვილი, Wolt-ის გენერალური მენეჯერი. სხვადასხვა რეგალიების ჩამონათვალიც გავიარეთ დღევანდელ გადაცემაში, ველით მას კლავ მორიგი სასიხარულო სიახლეებით. მე კი უკვე მომდევნო ორ შაბათამდე გემშვიდობებით მორიგი აქტუალური საკითხების განხილვით. ბედნიერ საღამოს გისურვებთ.